Შიდა ქართლში არსებული ეპიდი ვითარება რეგიონის გუბერნატორის მოვალეობის შემსრულებელმა ტრადიციულად მედიის წარმომადგენლებთან ერთად დღესაც შეაჯამა. სიმონ გულიადანმა განაცხადა, რომ ბოლო 24 საათში შიდა ქართლში COVID-19-ით 178 პირი დაინფიცირდა, ერთი პაციენტი კი გარდაიცვალა. გულიადანის თქმით, ინფიცირებულთა ნაწილის კონტაქტები ცნობილია, ნაწილის დასადგენად კი ეპიდკვლევა მიმდინარეობს. Უფრო კონკრეტულად კი რა მდგომარეობაა რეგიონში, შოთიკო სადაღაშვილი გაგვაცნობს, რომელიც ღია ეთერში გვიერთდება. Დიახ, იქამდე ვიდრე მოგიყვებით, როგორია კორონავირუსის გავრცელების მასშტაბები შიდა ქართლში, მინდა დავიწყო შედეგებზე საუბრით. Როგორც ცნობილია, ბოლო 24 საათში რეგიონში დაფიქსირდა COVID-19-ით გარდაცვალების ერთადერთი შემთხვევა. 80 წლამდე ასაკის მამაკაცი თანხლები ქრონიკული დაავადებებით. ეს არის გორის მუნიციპალიტეტში მცხოვრები ადამიანი, რომლის გადარჩენას გორის სამხედრო ჰოსპიტალში ექიმებმა სამწუხაროდ ვერ შეძლეს. შიდა ქართლში გახსნილ COVID კლინიკებში ამ ეტაპზე კვლავ გადის მკურნალობას რამდენიმე კრიტიკულად მძიმე პაციენტი, რომლის გადასარჩენადაც ექიმები ამწუთებში ციბრძვიან. Мне შემიძლია დავაფიქსირო, რომ ბოლო 24 საათის განმავლობაში მოხდა ამ პაციენტის გარდაცვალება. Მინდა გითხრათ, რომ არის გორის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებელი, თუ როდის მოხდა ჰოსპიტალიზაცია და როდის მოხდა როდის დაუდასტურდა COVID-ი აღნიშნულთან დაკავშირებით, ამ ეტაპისთვის არ მაქვს ინფორმაცია. ყავს მოგეხსენებათ, რომ როგორც სახლში, ასევე კლინიკაში, კლინიკაში მოხვედრილი პაციენტები მდგომარეობა არის სტაბილური, ყავს რამოდენიმე მძიმე, სტაბილურად მძიმე და ყველაფერს ვაკეთებ, დააკეთებ ჯანდაცვა, რომ აღნიშნული პირები იქნენ გამოჯანმრთელებული დროულად და გაწერილი სახლში. რაც შეეხება კორონავირუსის გავრცელების მასშტაბებს, ჩვენს რეგიონში ცნობილია, რომ ბოლო 24 საათში COVID-19-ის 178 დადასტურებული შემთხვევა გამოვლინდა და გამოჯანმრთელდა 129 პირი. კორონავირუსით ინფიცირებულთა უმრავლესობის წყარო ჩვენი ინფორმაციით ამ ეტაპზე უცნობია და მიმდინარეობს ეპიდემიოლოგიური კვლევა. რეგიონში ინფიცირებულთა რაოდენობა სრულად 2289-ს შეადგენს, აქედან 1017 ადამიანი მკურნალობას ბინაზე გადის, თვითიზოლაციის ვალდებულება კი 183 პირს მოეხსნა. დღეს რეგიონში ყავს 178 ინფიცირებული პირი, 129 გამოჯანმრთელებული პირი, 183-ს მოეხსნა თვითიზოლაცია. მთლიანად რეგიონში ყავს 2289 ინფიცირებული პირი, აქედან 1300 პირი არის ჩვენი მაცხოვრებელი, დანარჩენის მხოლოდ რეგისტრაცია აქვს ჩვენთან მითითებული და ამათგან 1017 კაცი გადის მკურნალობას სახლში. 1900 პირი ყავს თვითიზოლაციაში გადაყვანილი, სამწუხაროდ ყავს გარდაცვლილი, გარდაცვალება დაგვიფიქსირდა, 80 წლის წლამდე მამაკაცია, რომელსაც ჰქონდა თანხლები დაავადებების, სხვადასხვა ქრონიკული დაავადებები. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ რაც ჩვენს მოსახლეობას აინტერესებს არის რამდენად შეუძლიათ COVID კლინიკებსა და სასტუმროებს პაციენტების მიღება. ამ შემთხვევაში მდგომარეობა არც ისე სახარბიელოა, გამომდინარე იქიდან რომ თითქმის ყველა COVID კლინიკაში ადგილები არის შევსებული, თუმცა პარალელურად როგორც შიდა ქართლის რწმუნებულის მოვალეობის შემსრულებელი ამბობს, ადგილები თავისუფლდება, რაც პაციენტების მიღების შესაძლებლობას იძლევა. აღსანიშნავია ისიც, რომ გორმედის ქსელში ხვალიდან პლუს 30 საწოლი დაემატება, რაც შეეხება COVID სასტუმროებს, აქ ადგილები ჯერჯერობით არის. სიმონ გულიადანის თქმით, გორში ამ ეტაპზე 6 თავისუფალი ადგილია, ხოლო ხაშურში 20. ჰოსპიტალში არის ამ ეტაპისთვის დარჩენილი არის ჰოსპიტალში, მეწეღანაც აღნიშნული, ეხლა შემდეგ აღნიშნო, რომ ეს არის დღის განმავლობაში გაიწერება კიდე რამოდენიმე პირი და ასევე რა თქმა უნდა იმ ადგილებს დაიკავებს სხვა. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ხვალიდან იგეგმება კიდე რამოდენიმე საწოლ ფონდის დამატება ჩვენ რეგიონში. დაახლოებით 25. რომელ კლინიკაში? გურმეძე ამ ეტაპზე საუბრობს. მოკლედ, როგორც ხედავთ, რესურსი კორონავირუსთან ბრძოლის სამწუხაროდ ამოუწურავი არ არის და ისევ მოგიწოდებთ, რომ გაუფრთხილდეთ საკუთარ თავებს, ოჯახის წევრებს და თქვენს გარშემო მყოფებს. დაიცავით რეკომენდაციები, რომელსაც ჯანდაცვის სფეროს ექსპერტები გვაძლევენ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ამ რეკომენდაციებს. ვატაროთ ყველგან, სადაც ამის საჭიროება დგას, სამედიცინო ნიღაბი, დავიმუშავოთ ხელები ანტიბაქტერიული ხსნარით ან
ხშირად დავიბანოთ ხელები და რაც მთავარია მოვერიდოთ საზოგადოებრივ თავშეკავლებებში გადაადგილებას, ეს კიდევ უფრო მეტად აზრდის ჩვენი დაინფიცირების შანსებს.